მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ისევ დაგიბრუნდით მომდევნო საინტერესო ეპიზოდით. დღეს ვართ ალტა სტუდიაში, რადგან ჩვენთან ერთად არის PS VR2-ის სლიმის სრული სეტი თავისი აქსესუარებით. დღეს ვაპირებთ რომ ვითამაშოთ UFC 5 ჰიტასთან ერთად. ეუა, თქვენთან ერთად. მოკლედ, დღეს როდესაც კონტროლერებს ვაჩვევდი წითელი მიავიღე, იმიტომ რომ მომეწონა წითელი, ამის საპასუხოდ ჰიტა მითხრა დვალიშვილი მევიქნები UFC 5-იო და იყოს, არ არის პრობლემა. ჩვენი PS VR2-ის სლიმი არის 30%-ით უფრო მეტად შემცირებული როგორც ზომაში ასევე წონაში, მაგრამ შიდა მეხსიერება SSD აქვს გაზრდილი 825-დან 1 ტერაბაიტამდე. როგორც შევთანხმდით დასაწყისში, შენ დვალიშვილია იგი. მე ავიღებ ომალის. ომალი არის ჩემპიონი და დვალიშვილმა უნდა წაართვას კუთხნილი ხამარი. აგიტატებ და ცუკენბეთთან დაგაგდებ. კაი, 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 კაი. ომალი კრიპტოს აპიარებს. მე მეგი არის მერაბას ფანბოი. რო გათვალო, სად უნდა დამაგდო? ოპა. ანუ მაინც შეიძლებაც UFC 5-ის ხოვრებაში არის. შენ გითამაშია UFC-ს? აა, ეხა დავამოყო. არა, სულ არ გეტყობა, რო არ გითამაშია. აი, ამას კი სუპერმენ პანჩი. იცეგვის შექმნა. სუპერმენ პანჩი, სუპერმენ. არა, ნუ მიძრები. დოლიშვილს ეთის მოეკითებ. დაგეჭიდაო, ხოლე როგორი მერაბი ვიქნები? ანუ რატომ ფაცრო მე მოვიგო? ასე არა. აა, სო. აი. აა, ანუ L2 და R2-იო და აა, უნდა წამეყვანე, პირდაპირ არ უნდა დამეგდე. ოჰო, ხო, უნდა წამეყვანე. ოჰო, ჭიდაობაში. მე უნდა მოგვიდეს ომალი. აა, მე ვურწავ ხალხო. აა, თუ გამომიძრები, რავი, მე არ ამგონია რომ გამომიძრე. იმაჟი. არა, ხელი, არა. სო, ალა, კიდე და კიდე. ადე. აი, მე სადგომას მიცემ. ოკეი, გაგიშვებ ხო, ამ ერთხელ გაპატიებ. 1-5. მეორე, მესამე. აი, არა, ვაი. ჩანდა. მიდი, გამოდი. არა. არა, ოკეი. აქ ცუკენას უნდა ელაპარაკო, გამე უნდა მიტყა. აი, გამოძვერი. არ არსებობს. ხო, ხო, ხო. ოხ, ჭიდაობა. სო. როგორ გაგვიბედა, ჭიდაობა. ამოიღე, ამოიღე. არა. როგორ გამიტყდა ომალიმ, როც ანო. გამდიდა თავა ბიჭო, რა. რომელი უფრო დასისხლიანებულია ხა ამ ეტაპზე? რავი, ძის შენეგდედა. აა, უი, მარცხენა ხელის დარტყმა დავამოღამე. ეს რამაგაი რაღაც აღმოაჩინე. ტეიქდაუნი მინდა, ტეიქდაუნი. არა, ოპ. არა, სტამინა ძალიან დამიხარჯა. არა, ჩანდაბა. არა, ჩანდაბა. ამის რეკავერი ვერ დავამოღამე. აგე, გადავტრიალდი. ნუ აი, ელგილაქს ატომი წეს თუ ხდებოდე. გეთაფ, მე გეთაფს ვაძლევ. წამედე. არაფერი. ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგი. ოპ, ახლა პანგერო კარგი იყო. კი. ეხლა სუპერმენ პანჩი ჭირდება. არა. ოპა. არა, ნოკაუტი არა. არა, ნოკაუტი. დამეყოლე. გედი. არა. აგე. მოშოდი. ო, სლიმი გამიგეთა შონომალი. ოღონდ არა, ადგები იგრევე. აა, როგორ მიხარია? ნორმალი გვეჭირა. ადგა. მოწინააღმდეგის სტრატეგიებს რა იყენებ? რა ზოგადად? ეგ მაგარია ძალიან. სტრაიკინგში უერთა შონომალი გვეჭირაობა. ესეთი რამე რეალობაში არასოდეს არ მოხდება. ხო, მარტო იმ შემთხვევაში თუ ომალის მე ვაკონტროლებ. ო მაი გოდ. მორჩავსო. კარგი. ხოგინო და გრაუნდ ენდ ფაულტი. აი, ვინ არის ვიწაზე თავარი, ხედავ? აი, ძაი, მაიც გამოძრები, არ არის პრობლემა. აი, კარგი რაუნდი იყო. მე დამთავრდა? რაუნდი დამთავრდა. აი, მოდიება მესამე რაუნდში იქნება და რაღაცა ქნა. აი, შენ. ვა, ტეიქდაუნი და. არა. აგე. ეცი. პირდაპირ ეკნებში უნდა იყო. გამოვალ. ხო, შეჯობია ადგე, თორე მიწაზე ვერ მომერე. ქვედა მხარე შენ გიდიხარ. აა, სო, დაგდება, ვისწავლე მე უკვე ყველა ხელი მოგებული მაქვს. მე ერთი რაღაცა დავამოღავი და მორჩა. აბა, აი ზემოთ ვაი. აგე, მეც კარგა მოგარ ვაი მე. არა. ათი. აღარ არის რაუნდი? მერაბამ გაიმარჯვა. ხო, ანუ ეხა დაგდებულზე დაატყა რა. არასწორია. კოჩო, კარგი ჩხუბი იყო, მაგრამ ნამდვილად, მაგრამ მე ჩემი გამარჯვება, რადგან მერაბი ვიყავ, ვიცი. მერაბი ხო, მერაბი ჯანზია, რა თქმა უნდა. აუ, ეს რა დღეშია, ამაში. ანუ თამაშის ბოლოს ხვდები ვინ მოიგო. სახეზე გაწერია. ჰიტამ გაიმარჯვა და ჰიტამ ხა შედეგებში. მესამე რაუნდში მერაბ დვალიშვილმა შონომალის წინააღმდეგ გაიმარჯვა ტექნიკური ნოკაუტით. და მართოსაც უხარია, რადგან მერაბ დვალიშვილის მოგება ყოველას გვიხარია და იმედია რეალურად, როცა ეს ორი ადამიანი ერთმანეთს შეხვდება, რეალურადაც ეგეთ შედეგს ვიხილავთ და მერაბი აწევს მაღლა ქამარს და ჩვენ ყველა ქართველები გავიხარებთ ამას. აგება ესე ძან ჯიორგი მხარები. აა, მოკლედ კონტროლერები დავდეთ თავის ადგილას დასატენად იტენება ეხა ჩვენი ორი კონტროლერი, იმიტომ რომ შეიძლება შემდგომში კიდე გავაგზავნოთ UFC-ს თამაში, მაგრამ ეხლა გვინდა რომ სხვა დანარჩენი აქსესუარები დავტესტოთ. კონკრეტულად PS VR2 გვაქვს თავისი კონტროლერებით და გარდა ამისა ყურსასმენები, რომლებსაც ამ ვიდეოში ნაკლებად გამოვიყენებთ, იმიტომ რომ PS VR2-ს აქვს ყურსასმენები, რომლებსაც შეგვიძლია თამაში. აა, რადგანაც მე PS VR2 გამოცდილი მაქვს, გადავწყვიტეთ რომ ჰიტას გაეკეთებინა
PS VR2 და აბა მე რასაც ხედავ თქვენს ხედავთ? აა და შეიძლება გაჩნია. მე ხედავ კაც რომელიც მონიტორთან ზის. ოღონდ გამაგეთებინე თან. როგორ მიხვდი რომ მე აქ ვარ? ა მოიწვიციური. არა, მოიწა. არასწორად მიგეთი. არა. ამ გამაგეთებინე. არასწორად გაგეცნო მოიხსნაო. რამსუქანი ვარ რა? გამოსახულება როგორი გაქვს? ხლები მოკ კაქტუსები. ხლები არ იქნება ძალიან თქო ახლოსვა შენთან. ოი, ეხა მაგარი რაღაცა იქნება. ეხა მე ხარ რომში. მიდი, შენ იბაზე მახასიათებელი ზედა მე ვიომებ. აი, თავს ვატრიალებ ხოლმე ესე და რომ მოყვება. ეგ არის 100 გრადუსიანი ხედვის კუთხის დამსახურება. ვაუ. ზემოთ აიხედება. ამდენად ზემოთ შეგიძლია ყურება. აი, უკანაშენელია. მე მგონი აი უკვე ლოუდინგ სკინზე გადავიდა, ეხა წეს დარიგი შეხვა. როგორი რბილია გამოსახულება ეგ თქვი. არ შეიძლება გახვიდე იქით, გადი. გადი, წადიცი. საით. ომშია, ომში გარეთ გადი, ომში წედი, ომში. ომში პირდაპირ. აი, ჩაიკუზე იმას ბარაკებთან. მან სროლა შეიძლება გესწრიან, ვიღაცას ესროლი. სროლი ვიღაცას. მე ნუ მეც. ტყვეები მარცხენა მხარეს უნდა კონდეს, უ ეგენი ბომბებია. არ ეგ არა იყო. ეგ დიდია რაღაცა. როგორ უნდა გამოცვალო? მანდ მომკლეს მეც, ასე რომ არ ვიცი. მოგდი უკვე. თან ოხ. ეს ციტოტის. მოგდი. თან სამწვანე თამაშია, ძალიან რეალისტურია და კომფორტულიც არის რა. ანუ თავიდან ბოლომდე მაქვს ის შეგრძნება, რაც VR-ს უნდა კონდეს. აკაურ ფიზიკას არ გვიქვავ თავიდან ბოლომდე რა. თვითონ ფიზიკა ძალიან მაგარია. თითქოს რეალურად აი ნახე როგორ შევი. თანამ ჰიტა 97-მეტე ჯერ მოკვდა უკვე, გეტყვით თუ რა პლუსი აქვს PS VR2-ს. ის რა თამაშებში უფრო მეტად არის ოპტიმიზირებული. თუ დამღელი დღის შემდეგ ინდათ რომ თამაშით გაერთოს, PS VR-ი უკეთესი არჩევანია თქვენთვის, ვიდრე მაგალითად Apple Vision Pro. ეს მე ამდენად მოკვდი. ალბათ ერთი ასე მოკვდი. ხო, უნდა მიხვდე რომ უნდა მომცე. ახლა ავტომატ ცალი ხელით ისვრი და არ ხდება. ოპერატორს ესვრი ერთ. ესე გაქსტერულას. გაქსტერი კაქტუსი ვარ. ა შენი თამაშია? ნატხო, ნატხო. ა, რეალური სამყაროში დავდგენ. რეალური იყო. ეს მარჯვენა ხელი. სწორად მაგ? არა. ეს არამონია ხედავდი ესე იჭერ. უნდა აიღო ხა იარაღი. შენ რეალურ სამყაროში წვანე ხარ? იარაღს ვერ ვიღებ. მინდა რომ მოუკიდო ხელ და ვერ აი ავიღე. რა მაგარია. აი იქ დააწექი მარჯვენა ხელზე და ის დოქნა? აა, ცოტა გვიანი. ცოტა გაწით და ყველა. გვირაბის ბოლოს სინათლე ესეთი ყოფილა. წინ შენ კამერა, შენ აკეთხარ ხმამისმის, ხო? კი, სწორად არის. აა, მოგეს მეგობრებო, დაგეფშირობებით. მე პიადად ძალიან ვისიამოვნე PS-ის მთელი კომპლექტაციით, ჰქონდა PS5 სლიმი, რომელზეც UFC 5 ვითამაშეთ და ჰიტამ მომიგო და წაგება ესე ძალიან არ გამხარებია, იმიტომ რომ აიც დვალიშვილი მოიგო და იმედია რეალობაში ესე იქნება. დამეთანხმებით ალბათ. დამეთანხმებით. PS VR-ს რაც შეეხება, მართლა ძალიან მაგარი გამოცდილება მომცა მე პირადად და ეხლაც თავი მგონია სხვა სამყაროში. მოიცა შენი ხელი საიტას. ხელ ჩაუმართვი. აბა კარგი. დავით.